Ცეცხლსასროლი იარაღისა და საბრძოლო მასალის მართლსაწინააღმდეგო შეძენა შენახვისა და ტარების ბრალდებით სამართალდამცველებმა 1984 წელს დაბადებული პირი თბილისში გოგჩის ქუჩაზე დააკავეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ბრალდებულის პირადი ჩხრეკისას ნაგანის სისტემის არარეგისტრირებული რევოლვერი და 7 საბრძოლო ვაზნა ამოიღეს. ექსპერტიზის დასკვნით ამოღებული ცეცხლსასროლი იარაღი და საბრძოლო მასალა ვარგისია სროლისათვის. გამოძიება ცეცხლსასროლი იარაღისა და საბრძოლო მასალის მართლსაწინააღმდეგო წინააღმდეგო შეძენა შენახვისა და ტარების ფაქტზე მიმდინარეობს. დაკავებულის პირადი ჩხრეკისას არარეგისტრირებული რევოლვერი და საბრძოლო ვაზნები ამოიღეთ. გამოძიება ცეცხლსასროლი იარაღის და საბრძოლო მასალის უკანონო შეძენა შენახვისა და ტარების ფაქტზე მიმდინარეობს.